პირველი არხი. და სტუდია ჩვენებურები წარმოგიდგენთ. ლაზეთში ბულბული იშვიათად გალობს, მაგრამ როცა იგი სტვენას იწყებს, გარშემო მყუდროება ისადგურებს. მისი გალობისას ცან ნელ-ნელა ფითრდება, მთვარე ივსება და ღრუბლებს ეთამაშება. ფრინველის კვნესა თითქოს მთელ არემარეს ცვლის. უფრო და უფრო იზრდებიან ჩრდილები, მუქსამოში ეხვევიან ხეები და ლამაზ სტვენას საღამო მოჰყავს. სწორედ ამიტომ ლაზეთში იტყვიან: არავინ ისე მგრძნობიარედ არ მღერისო, როგორც მარტო სული ბულბული. წლის 26 ივნისი, 11 საათი. სტამბოლის ყველაზე დიდ საზაფხულო თეატრში უჩვეულო პროცესია მიმდინარეობს. 10000-ზე მეტი ადამიანი ტაშს უკრავს. სკანდირებს. არიან ისეთები, ვინც მოზღვავებულ ემოციას ვერ იკავებს და ტირის. ბევრი ცუდად ხდება და გული მისდის. ცოტა ხანში პროცესია ქუჩაში ინაცვლებს. სტამბოლის ცენტრალურ მაგისტრალებზე რამდენიმე წუთით საავტომობილო მოძრაობა ჩერდება. აზიის უდიდეს მეგაპოლის მსგავსი მოვლენა თითქმის საუკუნეა არახსოს. მით უფრო როცა პროცესიას მეგრული სიმღერა დიდოუ ნანა მიხვება. იმ დღეს ათასობით ადამიანი ყველაზე ცნობილ ლაზ მომღერალს, 33 წლის ქაზიმ ქოიუნჯუს უკანასკნელ გზაზე მიიწვია. მას ზღვისფერი თვალები ჰქონდა. გამხდარი იყო, სევდიანი მზერითა და დარცხვენილი ღიმილით. ზღვა ალბათ ყველაზე მეტად უყვარდა.
რადგან მთელი ბავშვობა წყალს ეთამაშებოდა. მართალია მშობლიური სოფელი სანაპიროზე არ მდებარეობდა, თუმცა ტალღების ხმა ყოველთვის ესმოდა. ცაშიც მუდმივად ქათქათა თოლიებს ხედავდა, რომელთაც ზღვის ხმა და ნაპირიდან წამოღებული განწყობა მოჰქონდათ. ქაზიმ ქოიუნჯუ 1972 წლის 7 ნოემბერს ხოფას ილჩეში, სოფელ პანჭოლში დაიბადა. პანჭოლი ძველი ლაზური სახელწოდებაა. ამჟამად მას იეშილ ქოი, ანუ მწვანე სოფელი ჰქვია. აქ მთები ზღაპრულ ფალავნებს გაგონებს, რომელთა კენწეროებს თითქოს ოხშივარი ასდის. ამ ნისლების საუფლოდან მზის სხივები კანტიკუნდათ აღწევს. დაბურული ტყეები, პატარა მაგრამ მარდი მდინარეები, ხასხასა მწვანე მცენარეები კოლხური კეკლუცი ბუნების საუკეთესო განსახიერებაა. აქაური ბუნება ქაზიმს ბავშვობიდან ვეხიბლავდა. თანატოლებთან ერთად მდინარის პირას, ტყეებსა და ჩაის რიგებში ხშირად თამაშობდა. ცელქობით არ გამოირჩეოდა, მაგრამ ძალიან მხიარული იყო. ჩვენ შორის 10 წელი იყო განსხვავება, ამიტომ შვილივით ვზრდიდი. დასურათებული საბავშვო რომანების კითხვა უყვარდა. ზღაპრის გმირივით საოცრად დამთმობი ხასიათი ჰქონდა და ძმასთან ურთიერთობას საუკეთესოდ ახერხებდა. ხშირად ჩაის საკრეფად დამყავდა. მოდიოდა ჩვენთან ერთად და ჩაის რიგებში ლაზურ სიმღერებს მღეროდა. არ მახსოვს მაშინ რას მღეროდით, თუმცა ლამაზი ჩვენებური ხანგები რომ იყო ზუსტად ვიცი. ქოიუნჯუების პატარა მოხდენილი სახლი სოფლის შუაგულში, მაღალი მთის კალთაზეა აშენებული. მისკენ ერთადერთი საცალფეხო გზა მიდის. ქაზიმის დედა გურჯი ქალბატონი უსნიე ქოიუნჯუ ახლა სწორედ იმ ოთახთან ზის, სადაც ქაზიმი დაიბადა. ყველა ბავშვი ერთმანეთისგან განსხვავდება. ჩემი ექვსი შვილიდან ქაზიმი ყოველთვის წყნარი და მშვიდი ხასიათით გამოირჩეოდა. ცელქი ნამდვილად არ ყოფილა. მეზობლებთან, ნათესავებთან, ყველასთან ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა. ყველაზე ახლოს ძმებთან იყო, მათთან მეგობრობდა. ისეთი სათნო ხასიათი ჰქონდა, რომ ყველა უყვარდა, ყველას პატივს სცემდა. მისთვის ადამიანობა უპირველესი ღირსება იყო. ყველას, როგორც მეგობარს, ისე უცხერდა და ყველაზე დიდ ქმნილებად ადამიანს აღიარებდა. სახლის ეზოდან ბილიკი პირდაპირ სკოლასთან მიდიოდა. ცეროდენა ორთვალიან შენობაში სოფლის გოგო ბიჭების სწავლობდნენ, თუმცა მათი რაოდენობა ალბათ ერთ ათეულსაც არ აღემატებოდა. ქაზიმის შემოქმედებითი ბუნებიდან გამომდინარე ცხადია, რომ ამ პატარა სკოლაში მას ღირებულს ვერაფალს ასწავლიდნენ. თუმცა ლამაზი კოლხური ბუნება, მარდი და ენამოსწრებული თანასოფლელები, ლაზური სიმღერები და ფოლკლორი მის ბავშვურ სამყაროს ნათელი ფერები თავსებდა. ქაზიმი მუსიკით სკოლაშივე დაინტერესდა. 13 წლიდან დაუწყია, რომ გიტარაზე და მისი ცხოვრება მარტო მუსიკა იყო. მე ასე ვიცი. ისეთი რომ საავადმყოფოში რო იყო და ძალიან გაწუხებული იყო. აი კომპიუტერზე, ლეპტოპზე. აქეთ მაგიდაზე იდვა ლეპტოპი და გახს ჩართული ჰქონდა როკ მუსიკა. რაღაცას მეძებდით და როკ მუსიკა ჩართული იყო. კისერ ვერ აბრუნებდა ასე, მაგრამ თვალებით მაი იქ გადმოიხედა და უყურებდა, რომ ეს კლებს უყურებდა, რომ ვინ მღერის, კი იცოდა ვინ მღერის და როგორ დაუკრიან, როგორ ვიკი და ისე დაინტერესებული იყო. ასეთი მუსიკოსი იყო.